განათლების სამინისტროსა და სტატისტიკის ეროვნულ სამსახურს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. შეხვედრა ტექნიკური უნივერსიტეტის ადმინისტრაციულ კორპუსში შედგა. უცხების ხელმძღვანელის განცხადებით ხელშეკრულება სტუდენტების დასაქმებას ითვალისწინებს. დოკუმენტის მიხედვით ახალგაზრდები ჩაერთვებიან მოსახლეობის საყოველთაო აღწერაში, რომელიც მიმდინარე წლის 5-დან 19 ნოემბრის ჩათვლით გაიმართება. შეხვედრის დასასრულს განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა სტუდენტების შეკითხვებსაც უპასუხა. საშუალება რომ დასაქმდნენ მოსახლეობის აღწერის პროგრამის მხარეს. ეს არის რეალურად მათ დასაქმება. ჩვენ ვიზუალიზირებთ ასევე იმ პროგრამის კატეგორიას, რომელიც არის წარჩინებული რეკომენდაციების გამოყენება უნივერსიტეტები და მათი რეკომენდაციების საფუძველზე ჩვენ ჩვენ ვიყავით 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 ჩვენ